სამ თვლაზე, ვინც უფრო მაღალ მთას იტყვის, ის იგებს. 3 2 1. ევერესტი! დაგაცრე ძმა. სამი თვლა იყო, სამი თვლა იყო. სამ თვლაზე ვინც უფრო შემოსავლიან მულტფილმს იტყვის. 3 2 1. კოალა. მოანა. კოალა ცხოველია ძმაკაც. ნუ მოანაზე შემოსავლიანი არ არის. სამ თვლაზე ვინც უფრო მეტფერიან დროშას დაასახელებს, ისაა გამარჯვებული. 3 2 1. იტალია. ეგვიპტე. ეგვიპტეზე უფრო მეტი ფერია, ამიტომ ორი ფჩიფსი შენ. სამ თვლაზე ვინც უფრო მეტ მოსახლეობიან ევროპულ ქვეყანას დაასახელებს. 3 2 1. საფრანგეთი. საფრანგეთი. ევროპულ თქო. აა, უი. სამ თვლაზე გოგოებო, ვინც უფრო ახლოს იტყვის ჩემს სიმაღლეს. 3 2 1. 60 80. 70? აქეთ გაქვს ჩიფსები მოსატანი, 87 ვარ გოგო, აჰა. სამ თვლაზე ვინც უფრო პატარა ძუძუმწოვარს მეტყვის ის იგებს. 3 2 1. ძაღლი. კატა. ხომ დრო გავიდა. ვინც უფრო მაღალი ადამიანის სახელს და გვარს იტყვის, ის იგებს. 3 2 1. შაკალი. ანუ მაკა გაბუნია. ვინაა? შაკ-ალი. შაკილ ონილი? ხო.